შუადღემ შვიდობის. მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს წიგნის მოყვარულ წიგნიერ საზოგადოებას, რომელიც უყურებს ხოლმე ოთხშაბათობით შუადღეს GDS-ზე. Იმიტომ რომ ჩვენ ამ დღეს სწორედ წიგნებს და ლიტერატურას ვუყურებთ. Და ჩვენს როგორ გვიყვარს ოთხშაბათის პირველი ბლოკი განსაკუთრებულად. განსაკუთრებით. ჩვენი წიგნების დისტრიბუტორი. ვირადი. მომარაგება. მომარაგება. დღეს ჩვენი თემა იქნება მუსიკა და ლიტერატურა, ეს ორი ჟანრი, რომელიც ოდითგანვე იყო შეზრდილი ერთმანეთს და შემდეგ მოხდა მათი განცალკევება. ვისაუბრებთ ამ განცალკევების მიზეზებზე, თუ რა საერთო და განმასხვავებლები აქვთ. მანამდე ვნახოთ ანონსი და შემდეგ დაგებრუნდებით და ვისაუბრებთ დაწვრილებით. Literatura და მუსიკა, რა საერთო და განსხვავებული ნიშნები აქვს ხელოვნების ამ ორ დარგს. Როგორ ახდენენ ერთმანეთზე გავლენას? Literatura, რომელიც მუსიკის შთაგონებით იქმნება და პირიქით. Მუსიკა, რომელსაც ლიტერატურა აცოცხლებს. Თეატრისა და კინოხელოვნების სინთეზი. Ერთდროული მოქმედება სცენასა და ეკრანზე. Artholi წარმოგიდგენთ ნოდარ დუმბაძის პიესა ჰელადოს, რომელიც მიზნად ისახავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების სოციალიზაციას და ინტეგრაციას საზოგადოებაში. Საბავშვო ბაღები, რომელიც ფუნქციონირებას მაშინ იწყებს, როცა სხვები დასვენებას იწყებენ. Სად და როდის მივიყვანოთ ჩვენი შვილები, თუ გვინდა რომ ბავშვმა ზაფხული საინტერესოდ და დაცულად გაატაროს? Გაიგეთ მეტი საზაფხულო ბაღების შესახებ შუადღის ეთერიდან. Პროექტი ფეხით მოსიარულეთა უფლებების დასაცავად. Სამი ახალგაზრდა არტისტის ინსტალაცია, რომელიც ერთთვის განმავლობაში თბილისის სხვადასხვა ქუჩაში გამოიფინება. Პროექტის იარე ფეხით მონაწილეები და ორგანიზატორები ჩვენს ეთერში. Გამომხნევებელი სიმღერა აბიტურიენტებისთვის, რომელიც სპეციალურად მისაღები გამოცდების წინ შეიქმნა. ერთ-ერთი ყველაზე მხიარული მუსიკალური ჯგუფი არა GDS შუადღის პირდაპირ ეთერში ახალ ჰიტს შეასრულებს. Დაუბრუნდით სტუდიაში ეთერი გველის. კი, ძალიან სინთეზური ეთერი გველის, მაგრამ სანამ სინთეზამდე გადავალთ, მანამდე აუცილებლად უნდა წარმოადგინოთ ჩვენი არაჩვეულებრივი წიგნები. მაი მუსიკისა და ლიტერატურის სინთეზი, ნუკა კარგი ჩართვა იყო. და მე ოპერატიულად წარმოადგენ პირველ წიგნს, რომელიც არის შევინახო მაი. აი ეს არაჩვეულებრივი წიგნი, რომელსაც თავისუფლად შეიძლება ვუწოდოთ ჯაზის ენციკლოპედია. Ia uzarmazari წიგნი არის, რომელში შესული არის 18 ინტერვიუ შესაბამისად 18 ჯაზმენთან, ჯაზის ლეგენდებთან, თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ. კახა თოლორდავა შეკრიბა ეს ინტერვიუები, პროფესორ ჩაწერა ეს ინტერვიუები. ჩაწერა, ერთხელ იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრა და საუბრობდა სწორედ იმ პროცესზე, როგორ იქნებოდა ეს წიგნი და რამდენად საინტერესოა ჯაზის მსოფლიო ვარსკვლავებთან პირისპირ ინტერვიუს ჩაწერა. ეს ადამიანები ლეგენდები არიან, უბრალოდ ცოცხალი ლეგენდები არიან და მათთან ინტერვიუ, მით უმეტეს ქართულ ენაზე, თუმცა აქ ხალხი შეეხება ეს მათთან ინტერვიუ, მხოლოდ ჯაზს თუ? რა თქმა უნდა, და ძირითადა ჯაზ, მაგრამ ასევე მათ ცხოვრებისეულ ასე ვთქვათ პირობებსაც შეეხება. ჰერბი ჰენკოკი, რა ვიცი, კრისტიან მაკბრაიდი, მარკ კივი, ჯო ზავინური, ჯორჯ ბენსონი და ასე შემდეგ, ნუ მთელი ცოცხალი ლეგენდების მარკუს მილერი ხო, მთელი სია არის 18 ადამიანი, რომელიც ისტერნ პრომოუშენის ასე ვთქვათ ლობირებით, როგორც ითქვენ, ჩამოდიოდა საქართველოში და ამ 18 სავე მუსიკოს დახვდა კახა თოლორდავა და ჩაწერა არაჩვეულებრივი ინტერვიუები. Ну, გიორგი, ვეღარ ჩაწერ, მაგრამ შეგიძლია სიამონები წაიგე. კი, ნამდვილად. ყველა ჩაწერა მოხდა საქართველოში. ძალიან კარგი ინტერვიუ. ყველა ჩაწერა საქართველოში. კი, ყველა ჩაწერა საქართველოში. აა, როდესაც ესენი ჩამოვიდნენ აქ ჯაზ ფესტივალზე? და ადამიანები არიან ჩვენთან ნახოთ. ალბათ არის საქართველოს შესახებაც კითხვები მათ შტაბეჭდილებებს. კი, რა თქმა უნდა, და ძირითადად აღტაცებული არიან. ჯერ თვითონ აქ
აკაური აუდიტორიით არიან აღტაცებული, უნდა ითქვას, როგორც ჩანს ქართველმა აუდიტორიამ ასე ვთქვათ, დამუღამა ჯაზი კარგად, რაც მშვენიერი არის. ასე რომ ყველას გირჩევთ ამ წიგს, ერთია რომ უსმენდე, ჯაზი გიყვარდეს, მეორეა რომ გახდე მათი შემოქმედებითი პროცესის თანამონაწილე, გაიგო საიდუმლოება თუ როგორ სრულდება ესა თუ ის კომპოზიციები და ამ ყველაფერს გაიცნობთ ამ წიგში. ეს ორენოვანია ხო ინგლისურადაც? ორენოვანია კი, ინგლისურ ქართული, ვინაიდან ჯაზმენების უმეტესობა თუ ყველა არა არის ინგლისურენოვანი, ხო და კიდევ ერთი სინთეზი. Sen სხვა წიგზე თუ გადადიხარ, მე ჩამოგართმე მაგ წიგს. ხოთ. და მე გადავალ ჯაზიდან გადავინაცლოთ როკზე. ეს არის ამბავი მეფეზე, როგორც სურათიდან ჩანს. ეს არის ირაკლი ჩარკვიანის შესახებ დაწერილი წიგნი და სანამ წიგზე ვიტყოდე მანამდე ორი სიტყვით ვიტყვი. წინა სიტყვაში წერს გელა ჩარკვიანი, ირაკლის მამა, რომ თურმე როდესაც შენ აფრენ, ეს ცნობილი კომპოზიცია გამოვიდა, საქართველოს პარლამენტში განიხილებოდა, ზოგი იყო ნამდვილად, იმდენადაც კი რომ პარლამენტშიც განიხილებოდა ეს საქართველოს პარლამენტში იმ დროინდელში და ნუ ერთხმად შერაცხეს როგორც საქართველოსთვის საფრთხი შემცველი კომპოზიცია რატომღაც. და ამის შემდეგ თურმე ბატონ გელას ურეკავდნენ ადამიანები, კეთილი მსურველები ბჭყალებში და უსამძიმრებდნენ ფაქტობრივად, რომ აი დაახლოებით ამ შინაარსით, რომ აი შენ რა კარგი კაცი ხარ ბატონო გელა და რაღაცაც შვილი ვერ გამოგადგა. მაგრამ როგორ გამოვარდა? მაგრამ ამ მართლაც რომ ძალიანაც რომ გამოადგა რბილად რომ ვთქვა და საინტერესო ირაკლი ჩარკვიანი რას ფიქრობდა მაშინ, როდესაც ეს ყველაფერი პარლამენტის დონეზე განიხილებოდა. აფრით კეთი. ზუსტად ის შედეგი მიიღო, მე მგონი რასაც კი ნამდვილად, რასაც მოელოდა ზუსტად ის შედეგი მიიღო, იმიტომ რომ ის ებძოდა რაღაც დახავსებულ მენტალიტეტს და ასე შემდეგ და ზუსტად გაარტყა ათენში შეგვიძლია ვთქვა. ამ წიგში შესული არის მოგონებები, ნაცნობების, მეგობრების, ახლობლების, თაყვანისმცემლების. ფაქტობრივად ერთი ჩათვამი და გავაკეთე, მე მინდა ვთქვა, რომ ეს წიგნი გამოცემულია ხელოვნების შეხვალსაწყობის ფონდ ავტოგრაფის მიერ. და უნდა ითქვას, რომ ჩვენი სალო არის ერთ-ერთი ადამიანი, ვინც მონაწილეობდა ამ წიგნის ხო ორგანიზაციულ საკითხებში ვეხმარება ამ შემოქმედებით ჯგუფს. ასე რომ ამ წიგს რა თქმა უნდა აუცილებლად გირჩევთ და კიდევ ერთი, ეს უკვე რეგეიზე გადავედით, რეგეი თუ რეგი ორივე სამბობენ და მე დღემდე ვერ გავარკვე რომელი უფრო სწორი არის, რეგეი სამთქმა. ხო, თამო ხოსიტაშვილის ლეგენდა ბობ მარლი, რომელიც როგორც ხვდებით არის ბობ მარლის შესახებ, საქართველოს განსაკუთრებით პოპულარული არის, მე რაღაცა ის ძალიან პოპულარული არის, თუმცა მე მგონია რომ თემ სოფლიოში ძალიან პოპულარული არის. აქ წიგნის დასაწყისშივე უწერია: ჩემი მუსიკა მომდამი არსებებს, ალბათ უხერხულია ჩემგან ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ეს ფაქტია, ჩემი მუსიკა მარადიულია, ასე არც თუ ისე თამდაბლად აღწერს საკუთარ მუსიკას და ამ ამბიციას რეალურად აქვს რა თქმა უნდა საფუძველი, იმიტომ რომ ის მოდებული არის მთელ მსოფლიოს და თემდე ძალიან აქტუალური არის მისი შემოქმედება. მარტო კი არა, მისი თმის ვარცხნილობის საფირმო სტილიც კი ძალიან ადამიანის მიბაძვის ობიექტი ხდება, განსაკუთრებით მოზარდებში, სამწუხაროდ სტილი ხო რა თქმა უნდა. ეს იყო არაჩოულებრივი მუსიკოსი ცხადია, მაგრამ მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილო მის ტექსტებზე. ეს იყო არაჩოულებრივი სოციალური პოეზია, შეგვიძლია ვთქვა, რომელიც ძირითადად თავისუფლების იდეას უმღეროდა, რა საკვირველია, და განსაკუთრებით აფრიკის გათავისუფლების ჩაგვრისგან თავისუფლების იდეას. ყველას გირჩევთ ამ წიგს, იმიტომ რომ ბობ მარლის შესახებ მე მგონი სხვა წიგნი არც გვაქვს საქართველოში ქართულ ენაზე გამოცემული. შეშორის ამ წიგნიდან გავიგე, რომ მათემატიკა თურმე ძალიან ყარდა სკოლაში ბობ მარლის, არ ვიცოდი ეს ამბავი და ცოტა გასაკვირიც იყო. სტუმარი და ამასობაში ჩვენი სტუმარი გიორგი, რამდენად ხომ ზარი გააკეთა, რატო არა? ასე ვერ მომიცა გასაკვირი ვერ. ძალიან ახლო კავშირში. გამარჯობა. გამარჯობა. მოგზანდით. რეზონი ნაძე. თბილისის კონსერვატორიის რექტორი. რექტორი. და საქმეფონისტი ხომ რეზო ხო არ? შეიძლება ისე. ხო, ჩვენ საუბრობდით, თავშივე ვისაუბრეთ ლიტერატურის და კონკრეტულად პოეზიის და მუსიკის გადაკვეთის წერტილზე, როდესაც ანტიკურ პერიოდში იყვნენ თქვა აედები, ეგრეთ წოდებული, რომელსაც ქართულად აშუღებსაც უწოდებთ ხოლმე, რომლებიც ლირაზე უკრავდნენ და ასრულებდნენ, იქვე იგონებდნენ ტექსტსაც და ზოგჯერ მუსიკასაც იქვე ექსპრომტად ქმნიდნენ. და ეს ტრადიცია შეგვიძლია ვთქვა რაღაც ფორმით არის სადმე შემორჩენილი დღევანდელ მუსიკალურ ან ლიტერატურულ სივრცეში. რა თქმა უნდა. და ზოგადად სრული
უფლება გვაქვს თქვათ, რომ მუსიკის უდიდესი პროცენტი, უდიდესი ნაწილი, შეიძლება სხვა ხელოვნების კუთვნილებაც იყოს თავის სპეციფიკას გულისხმობს. Ძალიან პატარა ნაწილია, რაც მართლა სპეციფიურად მუსიკალურია. Და დანარჩენი ნაწილი არის სწორედ ის საერთო ტერიტორია, თუ საერთო ზონა, რომელშიც ყველა ხელოვნება ერთნაირად აგირებს და ინტერაგირებს ერთმანეთთან. Ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი მუსიკალური ასპექტი ლიტერატურას, ნებისმიერი ჟანრის ლიტერატურას ახასიათებს და შეუძლია გამოიყენოს თავის გამომსახველობით საშუალებად. Სახვით ხელოვნებაზე ხო არც არის ლაპარაკი. Ну литература და მუსიკა შეიძლება კიდევ უფრო იმითო იყოს ერთად, რომ ორივე რაღაც მეტნაკლებად დროში განფენილია. Თუმცა რამ სიგრძეზეა განფენილი, ამის მნიშვნელობა არ აქვს, ხოლმე კომპოზიცია, ამიტომ სივრცული განფენილობაც შეიძლება ის იყოს ძალიან მუსიკალური. Მაგრამ აქ ხედავ ორ საინტერესო ავტორს ჩემთვის და ჩემ საყვარელ ირაკლის სტუდენტობის მეგობარს ერთს. Და ამათი შემთხვევა ხო კიდევ ცალკე მუსიკალური კატეგორიაა, როცა პოეზია და მუსიკა პრაქტიკულად ერთად იქმნება. ერთმანეთოთ მიუხედავად იმისა, რომ ვისოცკის ლექსებია. ბულა დოკუჯავასიც, მაინც რატომაც ისინი ესე წიგნში დაბეჭდილი და წაკითხული. არ არის იმ თავისი სრულყოფილებით. კი, ამაზე. თუმცა ეხლა ნამღერი და გიტარასთან ერთად წაკითხულიც არ არის პაკოს ლექსები, ამირან სვიმონიშვილის, რომ დღეს გადავწყდი ისევ შემხვდა უბრალოდ. რომელიც გარდაიცვალა რამდენიმე თვის. ძალიან საერთო, ხო, რომელთან დამეგობრებაც, ეგეთი რაღაც სერიოზული დამეგობრება ვერ მოვასწარი, მაგრამ ის ორი წელი რამდენჯერმე შევხვდი. Და იყო ძალიან საინტერესო ვიღაც და რაც თავია ძალიან საინტერესო პოეტი ჩემთვის, რომლის ძალიან ბევრ ლექსს და ძალიან ბევრ სტრიქონს და ზომას მეტრული თვალსაზრისით ძალიან მუსიკალური მოულოდნელობები გააჩნია, როგორც ქართულ პოეზიას შეიძლება იმდენად არც ახასიათებს ეს. ქართულ პოეზიამ აი შეიძლება შედარებით ისეთი ტრადიციული თავის მეტრიკაში. Და აი პაკოს ქონდა რაღაც ერთი ორი საინტერესო რღვევა ამ სტრიქონის და ამ თვალსაზრისით ძალიან მუსიკალური. Აი თქვენ ახსენეთ ეგრეთ წოდებული ვერბალური გამოსახვა, ხო? Ანუ ლექსი ერთია დაწერილი და მეორეა მისი წაკითხვა, ან მღერა, ხო? მარტო ლექსიც არა, პროზაც შეიძლება ძალიან მუსიკალური იყოს. რა თქმა უნდა. Და რაც თავარია, პროზაული ნაწარმოები შეიძლება იყოს მთლიანად აგებული რომელიმე მუსიკალური ნაწარმოების ევროპული ტრადიციის რომელიმე ფორმაზე. მაგალითად თომას მანის დოქტორ ფაუსტუსი რო ვიღოთ. ან ეს ერთი მხარეა. ლიტერატურის, რომელიც უცბად მუსიკალური კატეგორიებით იწყებს ოპერირებას და იმებს ეყრდნობა. იქ ბეთჰოვენის ბოლო სონატა თამაშობს ძალიან დიდ როლს, მაგრამ თვითონ ნაწარმოებიც კომპოზიტორის ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი და კომპოზიტორული პრობლემატიკა ამ ნაწარმოების მთავარი ტრაგედია. Თუმცა უფრო მუსიკალური ლიტერატურული ნაწარმოებიც არსებობს, იგივე თომას მანის, რომელიც არის ჯადოსნური მთა, რომელიც მართლაც მუსიკალური ფორმებით ოპერირებს. და აი არის ასეთი, ხო, მუსიკა და ლიტერატურა პრაქტიკულად არც კი უნდა განვასხვაოთ ერთმანეთს. ხო, აი მითუმეტეს მე რამდენიმე მაგალითის გახსენება მინდა, მაგალითად ჯონ კეიჯის 4:33, მე მგონი ასე უნდა წავიკითხო. 4:33. 4:33. 4:33 არა, მაშინ არა, 4:33. 4:33 წამი, რომელიც არის აბსოლუტური სიჩუმე 4:33 განმავლობაში მთელი ის. Ну, раскацелат. Абсолютно сичуме არ არსებობს. ხო, ну, ანუ მუსიკა არის, ხო, იმ ადამიანების შრიალში, შარიშურში, ანუ ის რაც მუსიკის სმენისას იმ ნაწარმოების ინცუთიერი შინაარსი უბრალოდ არის მინდობილი ზუსტად იმ წუთს და არა დეტერმინირებული კომპოზიციის. როგორც იყო მაგალითად დადაისტების, ფუტურისტების შემთხვევაში, როდესაც ცარიელ ფურცლებს ბეჭდავდნენ ხოლმე და მკითხველს შეეძლო თვითონ წარმოედგინა კონკრეტული პოეტური ნიმუში. ეგრევე იყო რობერტ რაუშენბერგის ნახატებით ერთი ტილო. აჰა, კი, ნამდვილად. და იყო მთავარი იმპულსი კეიჯისთვის, რომ ბოლოს მაინც გავედა და დაწერა ეს 4:33. ხო და მე მგონია, რომ არაჩვეულებრივი რამ არის და ძალიან აი ერთი მიზანი არის რეალურად შემოქმედების ორსავე შემთხვევაში, ხო, დადაისტების შემთხვევაში, რაუშენბერგის შემთხვევაში, კეიჯის შემთხვევაში. სხვა კიდევ არის ესეთი მაგალითი, რომელიც
ძალიან ზუსტად ერთნაირი შემოქმედებითი მეთოდით უდგებიან საკითხს ლიტერატურაში და მეორე მხრივ მუსიკაში. Გვაქვს კიდევ ასეთი მაგალითი? Რა ვიცი, მე ვიტყვი, ხო ვერ მოვიგონებ ზუსტად მაგ კითხვის შესაძვის წესიერ პასუხს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ლიტერატურა და მუსიკა უფრო ნაკლებ განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ორივე არის ხელოვნების დარგი. Თვითონ ლიტერატურის შიგნით შეიძლება ორი ნაწარმოები მეტად განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან, ვიდრე ლიტერატურა და მუსიკა ზოგადად. ეს ნიშნავს, რომ მათ შორის ზღვარი პრაქტიკულად არ არსებობს. Კი, ხანდახან საბოლოო პროდუქტი გამომსახველობის საშუალების რომელიღაც ნიუანსი შეიძლება მართლაც მინდა მუსიკალური იყოს, ან მინდა ლიტერატურული როგორც. ხო, მითუმეტეს რა ხარ? მაგრამ აი ეს წიგნიც რო ავიღოთ. კი. ან რო ავიღოთ? ხო, ჯაზის ხო, ან რო ავიღოთ ხულიო კორტასარის მოთხრობა მდევარი მაგალითად. ხო. რომელიც თავიდან ბოლომდე ტრიალებს ერთი უდიდესი ჯაზმენის, რომლის პროტოტიპი ჩარლი პარკერია, ყოველად ადამიანური ტრაგედიის გარშემო და ყოველად რაღაც ეგეთი, ვიცი, ფსიქოლოგის თვალსაზრისით ეგეთი მანიად გადაქცეული რაღაც ერთი ორი ფიქრის გარშემო. ეს როგორც ლიტერატურულ, ისე მუსიკალურ ჭრილში არის პრინციპში ხელოვანის არსებობის უმთავრესი მამძლავრებელი ძალა. Უბრალოდ მუსიკა ამას სხვა საშუალებებით გამოხატავს, თორემ ზუსტად ერთი და იგივე აზროვნება. რატომ ხდება? სულ ვკითხულობ ხოლმე ამას და პასუხი პრინციპში ან განსხვავებული, ან არ არის ამომწურავი ხოლმე. რატომ ხდება, რომ მაგალითად დიდ ლიტერატურულ ტექსტზე არ იქნება მუსიკალური ნაწარმოები, ან არ არის თქვათ იმ ნაწარმოების შესატყვისი, ხო? Ну, в любом случае, ქართულ სივრცეში ვერ ვიტყვით, რომ მაგალითად გალაქტიონის ლურჯაცხენები გამუსიკეს, ასე ვთქვათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არის ყოველ ისე კარგი. ვილად რომ ვთქვა და ნუ იყო ვეფხისტყაოსნის გამუსიკების რამდენიმე ისეთი არც ისე წარმატებული მცდელობა და ასე შემდეგ. რატომ ეს ვერ ერევიან ბჭალებში? Ანუ მე მგონი თუნდაც არც თუ ისე წარმატებული მცდელობები რაღაც დიდის კონგენიალური სხვა ჟანრის დიდის, მოკლედ სხვა ჟანრში რაღაც ასევე გენიალურად გამოყენების ან გადაწყვეტისა მუსიკოსთანავე გენიალურ საშუალებას არ იძლევა თლათ ყარ საფუძველს იმისთვის, რომ თქვა, რომ შეუძლებელი. მაგალითად, ერთ-ერთ უდიდეს ნაწარმოებზე, როგორც თქვი, ბეთჰოვენის 111 ოპუსზე, საფორტეპიანო სონატა, აიგო მთელი ტრაგედია დოქტორ ფაუსტუსის. მაშინ როცა ხანდახან შეიძლება ერთ-ერთი უზარმაზარი რაღაცა თქვა, შეიძლება ავიღოთ რომელიმე კომპოზიტორმა აიღოს და პირდაპირ გადმოიტანოს რომელიღაც ანონიმის ძველი გენიალური საგალობელი და ჩართოს თავის მუსიკაში. პირველ შემთხვევაში გვაქვს ზუსტად კონგენიალურ გამოყენებასთან ერთი ნაწარმოების, მეორე შემთხვევაში კი რაღაცნაირი ყურით გადმოთრევასთან, რომელიც საეჭოა, რომ ოდესმე წარმატებული აღმოჩნდეს. მასაც ამბობენ, რომ მაგალითად თუნდაც აი ეს ლურჯაცხენების შემთხვევაში ტექსტი იმდენად მუსიკალურია, რომ მუსიკაზე მუსიკა ხო რაღაც ისეთი მოუხერხებელი არის. იგი პაკოს ინტერვიუში ვისმენდი დღეს დილას და ამიკვიეთ და პაკო, მაგრამ მართლა ძალიან მიყვარს და ძალიან ხშირად მახსენდება მას მე რაც გარდაიცვალა. იხსენებს ჰაიდეგერის ავი ნათქვამს, რომ ლექსის შესახებ წერა მე. რომ პრინციპში არ გამოდის. ან კიდე უნდა აღვქოთ ისე როგორც თვითონ ამ ლექსის გაგრძელება. და მართლა ეგრეა. თუ რომელიღაც ნაწარმოების გამოყენება მოხდება იმ ხელოვნების ნაწარმოების გაგრძელებად, მაშინ შემთხვევა ბედნიერია და უბედური შემთხვევებიც ბევრია, როცა რაღაცას გამოვიყენებთ ხოლმე და არც მისი ღირსნი ვართ და არც მის ღირს შედექს იმას. ანუ ნაწარმოებმა უნდა დაგვიმსახუროს, ხო, რაღაც თვალსაზრისით რომ არა, უბრალოდ ჩვენი და ამ ნაწარმოების რაღაც ერთობა, უბრალოდ ჩემი ნაწარმოების და იმ რა ქვია ამოსავალი მასალის ერთობა რაღაცნაირად თავიდან უნდა მოხდეს ბედნიერი შემთხვევის თუ ნიჩის ტურის წყალობის. მშვენიერია. საკ აი ეს ვისაუბრეთ ქართულ ვარიანტებზე. არის უცხოური ვარიანტები, თქვა დოქტორ ფაუსტოსის გარდა, ისეთი რომელიც შეგვიძლია თქვა, რომ არის კონგენიალური თანამშრომლობის ნიმუში? მაგალითად, ეხა მახსენდება, ეხა უამრავია რა თქმა უნდა ამაზე ისა ამ კითხვაზე პასუხის გაცემაც არ ღირს, იმიტომ რომ მართლა ჩვენც ორივე ვიცით და ყველა ვიცით ეგრეა. მაგრამ ეხლა მახსენდება მაგალითად ოედიპუს რექს სტრავინსკის ნაწარმოები, რომელშიც ეს 1000-ჯერ და 1000 ვინმეს მიერ გენიალურად გამოყენებული ოედიპუსის მითი იქ კიდევ ერთხელ არის დატრიალებული. უბრალოდ იქ მუსიკალური საშუალებებიც აყვანილია იმ რაღაც განსაკუთრებულ
situația și ce a nebuli, tu i-am zahiobebionat, se amodian liftebit, se naze, nihbebi uketiat, da la parocoven arcaul latinus, cam o clasmam. Ara este ce rogor latinuri, muzica și gamoid, muda, upro italiuri accenti, ale martlai. Da, egeti ragacebit, șeknilia, mevtuliro, odipusis mitis, schwa genialuri knilebebis, odipus mitis șesahep, schwa genialuri knilebebis, dari, congenialuri. Ai socialul poziție, bizeți mi-a dat o slăbă la tu, am intrat, magali, am intrat, erlo, baș, talem, nișul, lovani, autori socialului poziție, biram, dina, dragă, magali, dev, sem sa, hoga, da, se șim, da, are, smagali, magali, tate, zrapa, on, srumi, stanam, srum, lob, da, pași, step, tani, gui, bernard, ce usat, șirat, amuad, hamsun, sa, se șim, da, hamsun, da, se șim, da, iar, tanam, srum, lob, da, handa, ha, rahat, si, ho, ho, tanam, unat, leh, bernard, ce uho, humanuri gazi, autori, greț, o de buli, humanuri. Gai sau toți, iată ce am ajutat să braile beho, da, ramdinat mușa obses socialuri factori, socialuri poziționire, ba musicosistui. Adamianuri aspecti, cuela celul nu mai este tânzdes, este marto socialur da moralur poziția ziare, magram. Tăi stau celul nu mai este chefhedu, tăi uite cum mișu can Adamian da mișii autori, mitor celul nu mai este ziare ramea, mișu can ați autori gint opila gindara, handa han. Iki e cage-i s-a întrebat, este nața mea vigari, e ziuartic, bara, magari ramega, e cage-i m-a schuarvam, visment, e motchido, tuti s-a dat să vedem tamis mandals. Amitom, tweetom, helul nebaș, rodavac, vede, ti care are, are Adamian, am helul nebaș, arceti nața mea vigari, este tiromelic, cat sclaudes, anramet kivil s-a renebdes. Tu akenips, mă este tras, gansment, de eget. Amitom, princip și helul nebaș, nața mea vigari. Unda, canvechilul, da, aguicat principiul și umis autorul. Da, amitom, umis autorul, sta țara, cam o echidă, sta vis Adamianul și ce-ți dovedește. Rogușul Lambarti, e tot autorul, mocota, dar cea, kitheli, tana autora, da, se vede cu atho. Casa Gibie, școala pe Ublod, tana medroi muzica, zec, mindaro, gava mahulot, urat, gava, gansa, cu trebuie tana medroi, cartul muzica, zec, român, sa-ți șira de brals, de ben homerom, is arari satana de doneze, da, se șira. Tana medroi, popularul muzica, sa. Popularul muzica, zirita, da, tumța nu, Irak, ce-ar gândi, popularul muzica, eu, tumța manșec, naragața, imidži, didi, nișnelovani, helovani, romans, garda teha, șeitana, am și întrebat și cartul muzicalul, dar am arătat muzicalul să fie și mie și am zis la tocarul, m-am nișnul la Nigaul la Moachnia, literatorul lui Tuhal Sazer, și stați unde-ți misi reactivul clubului, cu el tertim nișnul la Ani. Da, jucupe, bai, într-o zi, atvis, romanț, ragaț, clișebis, am scoleva și eu, scoheli. Și eu zic, tu cuatru dresari, saseti, modi, tu cuatru ger popularul muzicaze, dar și de cucoi clasicul muzicaze. Tanamedro, teli, tanamedro, vă da sa interesul, vă sori, tima și gomare, obsro, ce n-ar vicit am nahuat zidan, da, ce n-ar mat tanamedro, sa bolu și pasebis. Sașoale baragua. Cronologie distanție pierde. Amitom, ce n-ar vicit, ce n-ar tana medro, bis mier, șeknili, nazar mă ubi, ce n-ar ese tu, ise mirebuli, mati martla cualificația, ar șek vizle. Mati certificire, ar șek vizle, ro, ai snazar mă dar ce vadit. Să le ajutat pe ei, kit mohtes. Amitom, Teli s-a interesat, ce n-ar scurdit, copia Damiane, bis nahuat, ce s-ar tisare, ce n-ar divert, vihace, bis musasmena, da, vihace, bis sanahuat, haturib scurdit, smot. Cine bis kitchulopt, rovel tagan zogi, și el va merge, ce-i mușul, și el va merge, ce-i kitchul, zogi, și el va arăta kitchul. Kidevi Sariro, ai să arăți naerat, ai să compozitore, tu tau, stau, tane, guls pe lebi arian, hovel mhriu, mainz, hovel mizis gari și s-a interesat unii arian, în teorie, sini, stilul venero, zustati, sarketura, scuiem, gari mă visa, cu riag, mă citesc, rați, literatorii, knevă, tu musicosi, old sari, tau, cu ehniz de tau socialuri situații. Amitom, vercet, tandabedro, helova și verșeviciau, verșeviton, ești scandahan rupt cu achi de vățul. Idiot Ian Rața, mai înțim goniaro, bolom de... Sambolo, sambolo, gana ce ne sare. Ei, bătrân, nu, bol, finalist, când mi-i vizez, da, ide, erti, ramin, da, tu, are să se slam, e greț, de bully, spoken word, romel, sad, YouTube, ze, gana, tau se vehom, video, sta, de pe muzica lor, beats, poete, vizez, ita, da, da, zanem popularul, iar, se, genri, ce vizez, le, tu, da, ragaț, ne, tu, are, ze, ahad, gena, imantic. Ai, just, ați, mi-te rog, helu, ne, ba, tu, adre, da, se, gueu, ne, ba, coleva,
და ისტორიული სახელმძღვანელო, ისტორიის სახელმძღვანელო, რომ ხელოვნება თავიდან იყო სინკრეტული და ერთი ადამიანი იყო ლიტერატორიც, კი, მოცეკვავეც, კომპოზიტორიც, რეჟისორიც და ყველაფერი. Და თუ ეგ არის, მაშინ ზუსტად დღევანდელ მედიას, მედიის დღევანდელ საშუალებას შეუძლია ეს ერთ ადამიანში მოაქციოს მართლა მთელი ამ თავისი შემოქმედებითი სტეიტმენტის ყველა ასპექტი განხორციელოს ერთმა თავისი კომპიუტერით და თავისი წარმოდგენით ხელოვნების შესახებ, რომელიც ხანდახან სრულიად მოწყვეტილია იმ ტრადიციულ დიდ ტვირთს, რომელიც ლიტერატურას ალკე, მუსიკოს ალკე და ყველას ევალება თვითონ. Ара არის სრულიად სტერილური ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს კი არა, რომლის შინაგანი იმპულსი მას რაღაცნაირად მუსიკის ან ხელოვნების ან საერთო ხელოვნების კეთებას დააწყებინებს. ეგეც საინტერესოა ხოლმე. ხანდახან სწორედ ის გაზრდილი აკადემიურად აღზრდილი მუსიკოსები, სწორედ იმ ბიტების და კომპიუტერში მოჩხიკინე ახალგაზრდა უცოდინარი ტიპების იდეებითაც ხანდახან ჩვენივრად საზრდოობენ ხოლმე. Და ქართულ სივრცეში იყო კაფეობა, ანუ ყველა მიცით ეს ამბავი, რომელიც ექსპრომტად იქნებოდა და რაღაცნაირად მაგონებს ხოლმე ჯაზურ იმპროვიზაციებს, რაღაც თვალსაზრისით. თქვენ შედავთ ამ რაღაც მსგავსებას, ასოციაციებს? კი არა, ნანობ, რომ არ გამხსენებია ეს ერთი ხა რაღაც უტრიალებ ერთ თემას იმპროვიზაციის და კომპოზიციის შესახებ. Და ბევრი მაგალითი მჭირდებოდა, რაღაცები მოвихმე და ეს არც გამხსენებია ეს კაფეობა. მეხოთ იმის რომ პლატ მუსიკალური არ არის, მაგრამ ნაციონალური მუსიკალურიც არის. ამ ფანდურის სიმითაც ხდება და ამაერად მუსიკალური ხონალთ არის. კი. და რა თქმა უნდა, ეხლა ჯაზის ლიტერატურის მუსიკალურობა და მუსიკის ლიტერატურობა ესეთი ასევე ზუსტად ესეთი ურთიერთ გადამკვეთი სფეროები. ზუსტად ასე მგონია. ამიტომ კაფეას შეიძლება შევადაროთ მაგალითად ერთი რობერტ ალტმანის ერთი ფილმია, რომელშიც დადგმულია ძველი ამბავი ლესტერ იანგის და კოლმენ ჰოკინსის შეჯიბრისა კანზას სიტიში, როცა კოლმენ ჰოკინსი ჩავიდა და ლესტერ იანგი იქაური იყო და დაეჯახნენ ერთმანეთს და უკრეს მთელ დილამდე. და მე წააგო კოლმენ ჰოკინსს და თან მე ისი დაღლილი იყო რა ავარიაშიც კი მოყვა თავის მაგალითად. მაგრამ ეგეთი კაფეაობა კი არა, ეგეთი იმპროვიზაციული ერთმანეთისთვის რაღაცების ჩვენება, მე მგონი მაინც მუსიკაში უფრო გავრცელებულია ვიდრე იმაში, იმიტომ რომ სიმფონია კონცერტანტეც ეგ არის, ორი სოლისტის დროს პერმანენტული ისმის მათ შორის დიალოგიო ვერ ვიტყვი. აი სწორედ ის კიშპობა და კონტრასტული ეგეთი თანა. აი ეგ შეჯიბრი. თქვენ ძალიან დიდი მასალა წავიდა, რომ ჩვენ სტუდენტები და მეც მოგან დავა. გაჩუმებულები ვართ. ბაგონებზე კიკნაძე, რომელიც არაჩვეულებრივი მთხრობელი აღმოჩნდა სხვა ყველაფერთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. მე გემშვიდობებით მომავალოდ ხშებათამდე და ესეთი გაგონებული მოთასპარეს. დიდი მადლობა რეკლამა. მე მადლობა.